Ესეგი ნეტას უიღო სინგა გრიგორიო ჩვენს ეთერში, იმიტომ რომ რატო? ყირის რაღაცეებს დიზახის მამაღლა და რეიტინგი გვემატება და თან უფასოდ. რას დაგცინი? რას დაგცინი? და მომიგდეს სრული სერიოზობით თუ ავლაპარაკოთ. მოგესალმებით. შენ თუ გახსოს მე ერთხელ ისიც გითხარი, თუ გინდა უფასოდ ჩენი პროდიუსერიც ვიქნებითო და ნათია გამცემლიძე, ნათია გამცემლიძის თმას თვის მაქვს იგივე ნათქვა. ძალაშია ეს ტიანო. ნუ რა ყოველთვის. და მე შენ ქრისტიანულ დემოკრატიული იდეებს რა უყურებ? ეს ქრისტიანული და დემოკრატიული იდეებისგან განსხვავებული რამე ხდება ამ გადაცემაში? არა, არა, დროს როგორ დაუთმობ ამას? დროს გადავალე წილებს. მოკლედ ჩვენ ვიწყებ ჩვენს გადაცემას. ახალი პროდიუსერი, ახალი პროდიუსერი. ვაცა თავისუფალი ხარ. ნათია გამცემლიძე რო დაბრუნდება ეთერში, ეს პირობა უეჭველად უნდა. კი ბატონო, ჩვენი გადაცემა იწყება, ჩვენ გასმას გვქონდა სუბიექტური აზრი. მე და დიანა ტრაპაიძე ვარ წამყვანები, ხოლო დვირფასი ინგა გრიგოლი არის თანაწამყვანი. აბა რა ხდება რესპუბლიკაში, გოგოებო, რა მოხდა? მე დიანას უნდა დაუთმო სიტყვა, იმიტომ რომ დედა ჩემ ამითხა გუშინ სახლში რომ მივედი, რომ ისე ბარაკობო, დააცადეო რა ხვებსო და ისე ვინერვიულე რომ გადავწყვეტე რომ სულიად დავიწყო ბალანსი. არა, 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 მოს 60-ანა რომ თქვენზე მეტი ვილაპარაკო. არა, არა, არც მეტყობა უბრალოდ მაინც ესე საეთერო შეტევა მაქვს ხოლმე. ჩუმდები და უსწრებდი. არა, პირიქით, ძალიან საეთერო. გავარია სხვა შეტევები არ ქონდეს, თორე საეთერო შეტევა არ არის პრობლემა. კარგით. დაიწყო შალვა. მე მინდა პირველ რიგში მოგიყვეთ, სამი ქართველი დაიღუპა ჰელმანდის პროვინციაში, ბერაია, მელაძე, კაჭარავა, უკვე 15 სამხედრო დაკარგა საქართველომ და ეს ბოლო სამი წლის განმავლობაში მას შემდეგ, რაც სამშვიდობო ოპერაციაში იქნა ჩართული, 9-ზე მეტი ჯარისკაცი მსახურობს ავღანეთში, კიდევ 7-ზე მეტი დაემატება და საქართველო პირველი ქვეყანა იქნება ნატოს არაწევრ სახელმწიფოთა შორის, რომელსაც ყველაზე მეტი სამხედრო ყავს ავღანეთში. და მოსახლეობის პროპორციული მე მგონი ყველაზე მეტი. ყველაზე მეტი მოსახლეობის პროპორციული. ამერიკელი უჭირავს საქართველოს ამ თვალსაზრის ამ კუთხით, კი. და მას შემდეგ, რაც კიდევ დამატებითი ბატალიონი იქნება გაგზავნილი, ეს იქნება ნატოს არაწევრ სახელმწიფოთა შორის ყველაზე მეტი სამხედროს ისეთ ქვეყანა, რომელსაც ყველაზე მეტი სამხედრო ყავს. მიხელ სააკაშვილმა გააკეთა დღეს განცხადება, რომ ამდენი წელია პრეზიდენტი ვარ და ყველაზე მძიმე ჩემთვის დღემდე ჩვენი ჯარისკაცების დაღუპვის შესახებ ინფორმაციაო და მიუსამძიმრა თავდაცვის სამინისტრომაც და პრეზიდენტმაც. მე ასევე მინდა გამოვთქვა ღრმა მწუხარება მომხდარის გამო და მათ ოჯახებს მიუსამძიმრო ჩემი და კონკრეტულად ჩემი პარტიის სახელით, იმიტომ რომ აქ პარტიულ რაღაც კუთვნილებებზე არ ვლაპარაკობ მე როგორც თანაწამყვანი, მაგრამ ხო თვლის საჭიროთ, იმიტომ რომ ეს ამ თლიანად ჩვენი ორგანიზაციის პოზიცია და ერთს ვიტყვი, რომ არ შეიძლება რომ ამ დოზით იყოს კონტინგენტი იქ წარმოდგენილი. მე რა თქმა უნდა ვემხრობი იმას, რომ ჩვენ ამ მისიაში უნდა მივიღოთ მონაწილეობა, მაგრამ არ შეიძლება რომ ამდენი ჯარისკაცი იყოს და შენი ქვეყანა იყოს პირველი. იმის მიხედვით ვის უფრო მეტი ყავს იქ გაგზავნილი ჯარისკაცი. მეც უერთდები თქვენს მისამძიმრებას, მაგრამ ერთი რამ თქვა, მინდა ვთქვა, რომ ჟურნალისტური გამოძიება იმაზე თუ რა მოტივებით მიდიან იქ ჩვენ ჯარისკაცები, რა ამოძრავეთ მათ, ეს ჩასატარებელია. როგორ მიგეთქვით რა უნდა ამოძრავოთ? რომ ჟურნალ არსენალში დაიბეჭდა ესეთი წერილი, იქ იყო ანონიმი ჯარისკაცი, რომელიც ყვებოდა რომ კონტრაქტებს უწყვეტენ ჯარისკაცებს ისეთ შემთხვევებში, თუ ისინი უარს ამბობენ ავღანეთში წასვლაზე და ასე. ანუ უკვე არსებულ კონტრაქტებს საქართველოში, არსებულ კონტრაქტებს, დიახ, მას შემდეგ ის უარს ამბობენ. მე ვერ ვიტყვი რომ ეს არის ზუსტი ინფორმაცია, უბრალოდ გიყვებით ფაქტს არსენალში გამოქვეყნებული წერილი. იძულებულებს ხდიან, იმიტომ რომ ყველანაირი ის რო დიახ, ახალაიას თავდაცვის მინისტრად დანიშნვის შემდეგ მოხდა პრაქტიკულად დაშლა. აი, რას გულისხმობ იცით, რომ აი ძალიან ბევრი სამხედრო გაუშვეს, ვინც არ აწყობდა, ვინც იყო მისთვის მიუღებელი, ან რაღაც საფრთხეს უქმნიდა, თუნდაც არ დაგავიწყეთ სააკაშვილმა რომ ჩაამწკრივა იქ ჯარისკაცები და ვინ დაქოქა ტანკებიო ეს კითხვა, მე მგონი ტრაგედიასთან ერთად იყო კომიკური ხო ამ კითხვის გაგება. ანუ რას ვამბობ, აი იგივე რაზეც დიანა საუბრობდა, ნახევარზე მეტი გაუშვეს შე სამხედრო მოსამსახურები, ვინც მათთვის თუნდაც რაღაცა პატარა საფრთხეს შეიცავდა და დანარჩენები როგორც ამბობენ, იძულებულები ხდებიან. სხვა თუ არაფერი, ზოგს იძულებულს ხდიან და არიან ადამიანები, რომლებიც ასევე საკუთარი ნებითაც მიდიან სამშობლოში სიყვარულითაც და ასევე სოციალური მდგომარეობის გამოცდილებას. ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს ეს შაბნელი, ბნელით მოცული ისტორიები, რაც ქართულ ჯარში ხდება, თუნდაც ის ამბოხი, ბჭალებში ამბოხი გავიხსენოთ და თუნდაც გავიხსენოთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ამ ამბოხის ჭალებში მონაწილენი როგორ დასაჯეს, როგორ მოკლეს ეს ოპერაციის დროს. ეს არის ბნელით მოცული საქმე,
Roin Shavadzis ambavits gavixsenot, es quella sakme elodeba gamoziebas, zogadat chvens armiaši qualaperi tsetsrikshi ro ararts, es vitsi. Da magamlebis shemdeg moxta zustad ai es qualaperi ro nakhvarze meti adamiani, rogorts me vitsi gaushves samkhedro mosamsakhurebis, imitom rom soret egre tsodebuli ambokhis shemdeg, matvis odnav miughebeli adamianis ki arunda gacherebuli qo jarshi. Da kidev ertkhe vitqvi kha is farsi mashi rats nakhet saakashveli chamtskrevebuli jarisqatsebis tsin. Kho nu ეს ხო არავის დაგვავიწყდება და მე ძალიან ტრაგიკულად განვითარებული მოვლენები. Ერთ ვიტყვი რაც შეეხება იქ ჩვენი ჯარების ყოფნას ავღანეთში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნისთვის, მაგრამ აი ამ რიცხოვნობაზე მე პირადად ძალიან მეური კითხვა. შემდეგ კარგით, მე მინდა გითხრათ რომ დღეს ძალიან ცნობილი ჟურნალისტები, ამერიკელი ჟურნალისტები დაიღუპნენ სირიაში, ეს არის მარი კოლვინი, ომის ჟურნალისტი და ფოტორეპორტიორი, ისინი Sunday Times-ისთვის მუშაობდნენ. ეს ქალბატონი ყოველცხელ წერტილში აშუქებდა მოვლენებს და თბილისშიც იყო და ეს ციტატა, რატომ უნდა გავაშუქოთ ომი, როგორ ახსნა მარი კოლვინმა, იმიტომ რომ საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს რა საკეთებს მისი მთავრობა, შეიარაღებული ძალები, ჩვენი მისია ძალაუფლების მქონე ადამიანებს უთხრათ სიმართლე ომის თამდევი საშინელებების შესახებ, ჩვენმაც სახში უგზავნით ისტორიის პირველ ესკიზებს, ომის გაშუქება სამართლის სიმართლის ძიება და მე შემაძლო მშვიდად მეცხოვრა პარიში ბოკალი ღვინით ხელში და ლიტერატურაზე მესაუბრა. ეს ქალბატონი არ ვიცი თუ იცით, ცალი თვალი დაკარგა სწორედ ერთ-ერთ ცხელ წერტილში და დღეს ის დაიღუპა სირიაში. Ძალიან მაგარი ჟურნალისტი. Ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის მთელი რიგი მოვლენები, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ხდება. Პირველ რიგში მე ისევ შევეხები იმ თემას, რომელზეც ჩვენ გუშინ ვისაუბრეთ, ვაუჩერების გაცემის თემას, რომელსაც უკვე მოყვა ძალიან ნეგატიური შეფასება პოლიტიკური პარტიების მხრიდან. თითქმის ყველა ექსპერტი და პოლიტიკური პარტია ერთხმად თანხმდება იმაზე, რომ ეს არის წინა საარჩევნოდ გადადგმული რაღაც პიარ ნაბიჯი. ეფექტური თუ იქნება, ეგეც საინტერესოა. Ეფექტური თუ იქნება, რანაირად უნდა იყოს ეფექტური, ვერავინ ვერ იტყვის, რომ რაიმე ტიპის ეფექტი მოიტანა ადრე გაცემულმა იმ 40 და ყარიანმა ვაუჩერმა. Კონკრეტული ოჯახებისთვის თუ აქვს ამას მნიშვნელობა, ამ ოჯახებს. Შენ როგორ ფიქრობ, ექნება მნიშვნელობა კონკრეტული ოჯახებისთვის? Აი იმის გათვალისწინებით რამდენად მძიმე ზამთარი გადაიტანა. მე მგონი რომ მე ახლა დღესაც აგრეთაც ის გარში გავაკეთე ერთ-ერთ სოფელში, ფოლადიან ტყარში დღეს იქნება და ძალიან ბევრი შეჭირებული ადამიანი ცხოვრობს და ნუ მეტნაკლებად გავერკვიე რა თანხაზიღებენ ისინი. აქვთ სოციალური დახმარება 30 ლარი. 30 ლარი გამიგენიათ? Matvis, radkmaunde, socialarieni voucheri, ai ramudeni aseuli atasi adamianistvis, romelis. Aseuli. Tveshi 150, 130 lara tskhovrobs, ramudeni mesuliani ojakhi, es socialarieni voucheri ikneba paseuli. Es kitkhobi qolos shemtkhovashi ramdenad ikneba es efektori, ara ertkhil ganxortsielebuli uko es egre tsodebuli voucherizatsiis proektebi da ismeva momouqiras parlamentshi, rogorts itsit Saakashvili abirebs rom mivides Sakartvelos parlamentshi da me vitsi daakhloebit is sakitkhebi razets ikneba ik debatebi, magalitad Georgi Targamadze ძე, როდესაც მე მას ვესაუბრე, მითხრა რომ პირდაპირ აპირებენ დააყენონ, მე მაქვს საუბარი ჩვენებზე, საკითხი და მოსთხოვონ სააკაშვილს, რომ იგი არ უნდა გახდეს მთავრობის პირველი პირი. იგი არ უნდა გახდეს პრემიერ-მინისტრი. და პარლამენტის თავმჯდომარეობაზე იქნება. არა, სხვა თემა, არა, თავს რატო ვიკავე? პარლამენტის თავმჯდომარე იქნება ის, რომ ხორება დააგზელოს მარა პრემიერის რანგში. არა, პოლიტიკური ცხოვრების აკრძალვა ძალიან კომიკური იქნება ჩვენი მხრიდან, ვინმეს რო დაუწესოთ შენ არ გაქვს ეხო პოლიტიკური ცხოვრების უფლება და არა, გასაგებია, მაგრამ სხვა თემაზე მაქვს მესაუბრე. დემოკრატიის კანონზომიერება, რომ ამთავრებს ვადას, ორ ვადას. დემოკრატიის კანონზომიერება, მაგრამ ვინც მოვა პარლამენტში უმრავლესობით და უშოთ პარლამენტის თავმჯდომარის საკითხი განიხილება მათ მოსვლასთან, მაგრამ პრემიერობას დათო უგზავნა. არა, პრემიერობას იმიტომ უკრძალავთ, რომ სააკაშვილი, რომელიც ამბობს, რომ იგი რადიკალურად განსხვავდება პუტინისგან, ყველა ხედავთ, რომ ადგას პუტინიზაციის გზას. მან უნდა დადოს პირობა. კი ბატონო, ჩამეკითხეთ, მან უნდა დადოს პირობა, რომ არავითარ შემთხვევაში იგი არ გახდება პრემიერ-მინისტრი. ანუ ისა კონსტიტუციო. არა, უნდა დადოს იმიტომ პირობა. პარლამენტის თავმჯდომარე რატო უნდა დადოს? არა, პარლამენტის თავმჯდომარე გახდება თუ არა, ეს კიდევ კითხვის ნიშნის შეშალა. მაგრამ მე სხვა რამეს ვამბობ, როდესაც იგი გამოდის და ყოველ წუთში ამბობს, რომ იგი რადიკალურად განსხვავდება პუტინისგან, რომ საერთოდ განსხვავებული არის ჩვენი ქვეყანა. მე მგონი, ჩვენმა ძალამ. იმიტომ რომ პუტინს არ გავსოს. არა, მხოლოდ იმიტომ არა, არ შეიძლება, რომ იყოს მუდმივ
იქნება პრემიერი. Არა, იცით რატო დიანა, იმიტომ რომ ყოველას აქვს კითხვა საკონსტიტუციო ცვლილებები, რომელზეც ესეთი დებატები იყო, ესეთი ხმაური იყო ამ ქვეყანაში, გაიტანა თუ არა და უშოთ პარლამენტში, იმიტომ რომ იგი გამხდარიყო პრემიერ-მინისტრი. Რა საკვირველია? Რა საკვირველია? Პოლიტიკური კარიერის, იმიტომ რომ საინტერესო ბალანსი შენარჩუნებულიყო კი არა და გაჩენილიყო პარლამენტსა და მთავრობას შორის. Აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი აზრი და იმ წამიდან რა წამიდანაც ჩვენ შეიძლება მოვისმინოთ საუბრები მის სავარაუდო გაპრემიერ ებაზე სააკაშვილი 10 საფეხურით კიდე უფრო დაბლა აღმოჩნდება ვიდრე. Ხდება ამას შენ სხვა. Მე გავეცანი მის რამდენიმე წინა გამოსვლას პარლამენტში პრეზიდენტის და მინდა იმ მცირე და თითო ფრაზით წაგიკითხოთ 2011 წელში მთავარი იყო მოხსენება მოდერნიზაციის შესახებ ასე უწოდა და მთავარი სამიზნე იყო 2015 წელი. მიუხედავთ იმისა რომ 2013 წელში ის ასრულებს უფლებამოსილების ვადა ეწურება, ის ამბობდა რომ რაღაც გეგმები ჰქონდა 2015 წელთან დაკავშირებით. Ეს ყო ყველაზე საინტერესო. 2010 წელს მან თქვა რომ ბათუმში იქნება უფრო მეტი ბრენდის სასტუმრო ვიდრე მოსკოვში და რომ ქართულ ბათუმში იქნება უფრო მეტი ბრენდის სასტუმრო ვიდრე მოსკოვში. Სწორედ ამიტომ ახსენე მოსკოვი და პუტინი. Არ ისულს მას წორება აი იქითკენ. Და რეგიონალურ ტელევიზიებს გამოეცხადა საგადასახადო ამნისტია და შემდეგ ჩვენ ნახეთ ეს საგადასახადო ამნისტია ყველას გამოეცხადა და რამ მილიონები ჩამოიჭრა ნაციონალურ არხებს და რეგიონული ტელევიზიები ჯამში მე მგონი 3 მილიონზეც კავკასიას მაგალითად არაფერი არ ჩამოიჭრა. ყველაზე მძიმე გამოსვლა რაც მე მახსენდება პრეზიდენტ სააკაშვილისა პარლამენტში იყო ნულოვან ტოლერანტობასთან დაკავშირებით. ყოველი გამოსვლის წინ როცა იგეგმება ხოლმე პრეზიდენტის მისვლა პარლამენტში მახსენდება სუეს. სწორედ აი ამ ნულოვანი ტოლერანტობის მისმიერვე გახმოვანებამ შემდეგ გამოიწვია ისტორიას მოგიყვებით პროცესები რაც ციხეში ვიჯექი ნულოვან ტოლერანტობაზე რომ ის საუბრა, ისაუბრა კი არა, იყვირა პრაქტიკულად. მოწოდება გაა. არანაირი, არანაირი პირობითი სასჯელიო მან თქვა, ყველანი ციხეში. ყველანი ციხეში. მეორე დღეს ჰქონდათ ხალხს დანიშნული სასამართლო საპროცესო გარიგებების თაობაზე. სასამართლოზე მისული ხალხი არ აიყვანეს იქ მაღლა დარბაში. ერთი მე დავითვალე ერთი 20-25 კაცი პატიმარ ჩამოატრიალეს უკან და რამოდენიმე თვით გაჩერდა უკვე გაკეთებული ფულგადახდილი საპროცესო ერთ-ერთი ყველაზე მძიმე დანაშაული ამ ხელისუფლების და პირადად პრეზიდენტ სააკაშვილის იყო ეს ნულოვანი ტოლერანტობა. ათედან დაიწყო მერე მთელი იმ მოვლენების განვითარება, რამაც საზოგადოებრივი აზრის გარდატეხაც მოახდინა. რევოლუციის შემდეგ სრულიად რაღაც ეცად ვითომ ამაღლებული ლამის უფრო სწორედ ეს ნაციონალური მოძრაობა და მის მიმართ საზოგადოების პოზიცია და დამოკიდებულება გადატეხა სწორედ შემდგომ განვითარებულმა მოვლენებმა. ამიტომ როცა იგი გამოდის ხოლმე პარლამენტში, ყოველთვის რაღაც შიშითველოდები ხოლმე, რომ კიდევ რა მოწოდება შეიძლება მოვისმინოთ, რაც შეიძლება და ყოველ საინტერესო რაც ნახე ეს 2006 წელს პრეზიდენტის გამოსვლა, მან თქვა რომ ჩვენ მომავალ წელს გავხდებით ნატოს წევრი ქვეყანა, ხოლო 2008 წელს საქართველოს აქვს სრული შანსი გახდეს ნატოს წევრი. ანუ 2006 წელს მას ჰქონდა ბოლოდინი რომ 2008 წელს საქართველო გახდებოდა ნატოს წევრი. Როგორ ფიქრობთ, ანუ რა იქნება? ჩემი აზრით ეს არის ბოლო, ჩემი აზრით კი არა, ეს არის ბოლო გამოსვლა პრეზიდენტის რანგში სააკაშვილისთვის. ის შეიძლება კიდევ ერთხელ დაანახოს პირველ რიგში თავის უმრავლესობის წევრებს და ნაცმოძრაობას, რომ კვლავ ძლიერად არის. ის არ იტყვის კონკრეტულად, რა თქმა უნდა, რას აპირებს 2013 წლის შემდეგ, თუმცა კვლავ ილაპარაკებს ისეთ გეგმებზე 2015-ის ხსენების არ იყოს, სადაც იგულისხმება ამ გეგმებში, იგულისხმება, იქნება ნაგულისხმები, რომ ის იქნება უკუნიტი უკუნიტი. ანუ პრაქტიკულად ხვა იმ კვირაში სააკაშვილის გამოსვლა ეს იქნება საარჩევნო კამპანიის დასაწყისი, ნაციონალური მოძრაობა. არა, დასაწყისი არა. არა, დასაწყისი პირდაპირი მესიჯები ჩვენ შეგვიძლია ალბათ. არა, მე მგონი დასაწყისი არა, იმიტომ რომ დიდი ხანია მინდა. არა, არა, ის როცა გამოდის უკვე ბოლო ჯერ პრეზიდენტის რანგში, აი აქ მოახლოებული არჩევნების წინ რამდენიმე თვით ადრე, ჩვენ ალბათ რასაც მოვისმენ სააკაშვილის გამოსვლიდან, ეს იქნება მთავარი მესიჯები და უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს ოფიციალურად გახსნის ალბათ ამიტი ნაციონალური მოძრაობა, რომელიც სხვათა შორის ისე არის უკვე გავეშებული, რომ დღეს მე მოვისმინე ბატონ ცისკარიშვილის განცხადება, რომელიც მან გააკეთა ჩვენთან დაკავშირები და ვარ სრულიად გაუგებული. კიდე წავიკითხავ ბატონ ფრაგმენტს, გელბახიანს უკავშირდებოდა ხელისუფლების წარმომადგენელს. ცისკარიშვილმა თქვა, რომ რა გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო გელბახიანის ბრალეულობასთან დაკავშირებით. ეს არის სასამართლოს პრეროგატივა, მაგრამ როდესაც ვისმენთ ქრისტიან დემოკრატების მხრიდან უ
pasuhizgablo ganzkhadebebs, mat unda esmodets rom amit isini iziareben Gelbakhianis pozitsiebs da mitkomebs saubari iqo tsarsulze rom Gelbakhiani ars tkhilebuli da matchors video chanatserebi da mqari mtkitsebulebebi arsebobs sakhmtsibo gadatrebs organizebis tsdelobas chan tkueni ganzkhadebebi tkuens ragats tanamonatsilebi khtebi tam protsesis esegi sakhmtsibo gadatrialebis tanamonatsilebat es akhali ar aris iqos umtsdelobebi 2007 წლიდან მოყოლებული რომ ჩვენ ჩავერთეთ რაღაც ეგრეთ წოდებულ სახელმწიფო გადატრიალებაში ვითომ როგორც დამნაშავეები. Ძალიან დიდი ბოდიში მინდა უთხრა ყველას, მაგრამ ბატონმა ცისკარიშვილმა ბევრის უფლება მისცა დღეს საკუთარ თავს, როცა ეს განცხადება გააკეთა. უნდა მოუბრუნდეს ყველა და ერთად უნდა გავახსენოთ ის ფარსი კიდევ ერთხელ, რაც მათ დადგეს 2007 წელს და ვის და უმრავლესობის ლიდერს არ უნდა უკვირდეს საერთოდ ვინმეს განძალადობრივ მეთოდებზე საუბარი. ეს არის ის ხელისუფლება, რომელიც განსხვავებული აზრის გამო ციხეში ხრის ადამიანებს და მე თანხმე თავს უხედავს, როგორც კი მიტინგზე დაინახავს სრულიად სხვა პოზიციაზე მყოფ ადამიანებს და ესაა ის ხელისუფლება, რომელიც ტყეტყე არბენინებდა საკუთარ ხალხს, საკუთარ ჟურნალისტებს და ძალადობრივი მეთოდები, ეგრეთ წოდებული, რომლის დაბრალებაც უნდა თვითონ ვალერი გელბახიანისთვის კარგად მოიკითხონ საკუთარ გუნდში. მე გაგახსენებ ბონისის ამბავს, ვიდრე მოვიდოდნენ ხელისუფლებაში, იქვების სროლის ამბავს და ასე შემდეგ. ძალადობრივი, არა, პროვოკაციები იყო მუდმივა თვითონ მოძრაობის ქვედა. Ikidan ez ordez kebi baxsons. Erti tsoti qoveltvis iqo am khelisuflebis mtavari berketi zala, qoveltvis iqo mtavari berketi ro khelshi unda aigot ragats matrakhi da unda ertqat sakutari khalkis da ase ro sxvebs ara ra kargi tsuts unda abraleben zaladobriv ragats metodebs da ase shemde es aris matrakhis gaaktualudes. She rato ara kha parlamentshi au ras uzavdi mishas. Მე ძალიან მინდა რომ ეხა მომავალ შესაძლოა იყოს. არა, მომავალ კვირას ესე იგი ჩვენ ყველანი იქ საშუალება ქონდეს რომ ყოფილიყავით წარმოდგენილი. არა, არა, წევრების სტუმრებს და სიამოვნებით ვედებატებოდი ეხა, რატომაც არა. არ დაუჯდებოდი დებატებში სააკაშვილს? მე? არ დაუჯდებოდი? დებატებში? დებატებში. ძალიან პირადული ხასიათს მე იქნებოდა დებატები. მე არ დაუჯდებოდი დებატებში. არა, დიანაირი ჟურნალისტია ეს. არა, უმციკლო ჟურნალისტი. მე აუცილებლად ბალანსის დედა. პრეს კონფერენციაზე რომელიც ის გამოდის ჟურნალისტების აუცილებლად დიდი სიამოვნები დავესწრები და მეკნება შემი შეკითხვა. მაგრამ ეს სულ არა, მე მაქვს ესეთი მაგალითი. პოლიტიკოსი ხარ? პოლიტიკოსი ხარ? დავჭდებოდი და ვენებებდი. მაგალითად რომ არ შემდგარი ვარ ერთ-ერთ ეთერში, მაგრამ მაგრამ მე ვიცი რომ ძალიან მწავე გამოსვლები ექნებათ გიორგი თარგამაძესა და წაფლეთ. ტრადიციულად, ტრადიციულად. არა, ტრადიციულად რა თქმა უნდა, ტრადიციულად წვავები არიან. ხო, არა. ყოველგვარი ირონიის გარეშე. ტრადიციულად წვავე გამოსვლებია. მე ვფლი რომ გიორგი თარგამაძესა. მიშა იძახეს რომ ალბათ შეიძლება პრეზიდენტის გახდეო. ხო, თქვა ერთხელ. ერთი წუთით მიშა რასიძახის ეს ცალკე თემა, ეს შევარნაძე მოდგებოდა და ვისი გაფუჭებაც უნდა და ხომ მე ყველაზე იძახდა რომ ჩემი მემკვიდრე სააკაშვილზე თქვა რომ აი ეს არის თქვენი პრეზიდენტი. უკაცრავ სააკაშვილის გარდა კიდევ და გახდა კიდევაც. ერთი რამ მინდა გითხრათ, რაც შეეხება სიმწავეს, მე ვფლი რომ გიორგის ერთ-ერთი ბოლო გამოსვლა, როდესაც მან უთხრა სააკაშვილს რომ შენ ხარ სწორედ აი ამ კორუმპირებული ხელისუფლების სათავეში ჩახვაძის გამოსვლის შემდეგ, ეს იყო აი ეს გამოსვლა თავიდან ბოლომდე. ყველაზე ერთ-ერთი მაგარი გამოსვლა, რაც კი მე მომისმენია, არა, პარლამენტში. საქართველოს პარლამენტში და არა მარტო ამ მოწვევის. რატო, რატო ესეთი ირონია? მე არ მომწონს თქვენი პარტია და რა ვქნა? არა, შენ მოგწონს თუ არ მომწონს სხვა თემა? მე პარტია მომწონს. შალა, რომელი პარტია მომწონს? მე მგონია რომ რაღაცა გარკვეულ გარეგებაში ხელისუფლებასთან ხარ და მაგრამ ის ნიშნავს ეს ხა გუშინ აქეთ მხარ ეს იჯექი და დაასახელე კონკრეტული ძალა, რომლის მომხრეცო არა. დღეს ამბობ რომ არ მოგწონს ეს პარტია. მე შენს განცხადებას როგორც პოლიტიკური ოპონენტის განცხადებას ისე ვიღებ და შეიძლება, მაგრამ აქ იყო ესა შენი პარტიის ლიდერი ყველასათვის პარტიზანზე მართლაგებული კარგი ჟურნალისტი თარგამაძე გიორგი და კარგი პოლიტიკოსიც არის. კარგი, აი ხოდა რაღაც აი что-то не нравится мне этот гусь, он гусь рашуашია, как ეგეთი ის არის, გამონათქვამი და ბჭო რაღაც აი გული მკარნახობს და ინტუიცია რომ რაღაც არ არის ამ სულთან, მაგრამ ვერაფერს ვერ უხერხებ, კარგად ლაპარაკობს. რას ნიშნავს? ხელმოზაკიდე არაფერი არ არის. უკაცრავად რა. ესე თავში წამურთხმით ლაპარაკი, რა ჩემ მოგე, რას ნიშნავს? არა, მაშინ უნდა განმიმარტო. მე მგონია. განმიმარტე, აი რა არ არის სუფთა. მე მგონია, რომ თქვენი პარტია ისე სწრაფად არ მოსენდა და ისეთი მაღალი რეიტინგი აქვს, რომ აქ თლად თქვენ დასახელება. დამასრულებინებ მაგის არგუმენტი რო გითხრა რა. პარტია, რომელმაც ახალი შექმნილი რო იყო ორ თვეში აკრიფა ამხელა რეიტინგი, ეს არ იყო მისი პოლიტიკური რეიტინგი, უკაცრავად. აი არ ხომ არა, როგორ ეხა ვერ გავიგე, შენ გეხარ და გიორგი თარგამაძე ამბობს. აი ეხა ორივე და გავაბრო ტელევიზიის რეიტინგს. არა, ერთი წუთი თუ შეიძლება დავასრულებ.
Șeni meu glearis, Cristian Democrateul, Mozrobis, Presin Divani, Razgeum nebahome, Tamashobe, nu tu martlați de lobero. Ar sau vrub tot ce și Cristian Democrateul, Mozrobis, Baze, Ara, martla ar sau vrub. Ara, care e ca goțipeli, Mitoro, Gamorit Sculier, jurnalist, madam, isma meu glem, Presin Divan, Mari sau vrub, politicul temeze. Ara, mai interesant, Razgeum nebaro, Tamashobe, Homeo, Cristian Democrateul, Banas, tu, Isa, Democrato, Banas, da, opoziție, Banas, tu martla unde. Johnny, Razgeum. Ara, tot care dracce, metcă. Ara, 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 racit cu asta. Ați amasobeno, răcmă unda. Ara, martla, ara, ara, am temebze ganhilo, martla arganuihilo, am temeb joanistan. Morchet mașinese. Ara, amitom zariat khot, am temas agar shekho turai mechoebi gaqt. Ყოველთვის შეგიძლიათ ეჭვის დონეზე გამოთქვათ, მაგრამ დასკვნები მე ვიგულისხმე რომ გვაქვს ძალა რომ ჩავანაცვლოთ ამარჩევნებზე სრულად დავამარცხოთ და ასე შემდეგ. Ასეთი ტიპის ძალა აქვს ქრისტიან დემოკრატიულ მოძრაობას. Თქვენ იტყვით რომ ჩვენ მზად ვართ რომ შევცვალოთ და მე გეუბნები. Არა, რა თქმა უნდა, გიორგი თარგმანს მევესწრებოდი ინტრილობა, სადაც თქვა რომ ჩვენ მზად ვართ შევცვალოთ ჩვენ ვართ მზად რომ შევცვალოთ ხელისუფლება, რომელიც ძალიან ბევრ დანაშაულს ჩადის ამდენი წლების განმავლობაში და ვიცი ერთი რომ ყველა ძალა რომ ამარჩევნებზე დაამარცხოს ნაციონალური მოძრაობა. ეს ვიგულისხმე ამ ჩვენს კითხვაში და შემდეგ ძალიან სხვა თემებისკენ გადავიდეთ. Მე არ ვარ იდეალისტი, ძალიან რეალისტი ვარ. Da, getroi, me ar vrea să armomidgenia, rodrez salke, ma partia, man romeli mes hua partia, muacher, hosro, da, marcos, naționalul, imodzrob, amarcev, nepsi, imitom rom, ma tactu am ravi berket, da, agarčamot, finansuri, da, da, trebuie, adamianuri, patim, rebijaris, kacebi, da, se șemdek, romas mogos, magram, opoziția se irtobliuba, și radkma, unda, axi, misi, șansi, romomaval, parlamentit, armocindes, rogor, umravlesoba. Esikneba, irtiani, pronti, mosuli, opoziția, tu, sadasco, opoziția, პარტიები ჩვენ ყველას გვაქვს შანსი რომ მომავალ პარლამენტში უმრავლესობაში ვიყოთ ოპოზიცია და უმცირესობაში იყოს ნაციონალური მოძრაობა ხოლო ყველა ვინც ხალხს პირობას აძლევს რომ ამარჩევნების მერეო ნაციონალური მოძრაობა გაქრებაო მე მინდა მაყურებელს უთხრა რომ ისინი გატყუებენ ისინი უბრალოდ ვერ გაქრებიან იმიტომ რომ უზარმაზარ ბერკეტებს ფლობენ მაგრამ ჩვენ გვაქვს შანსი რომ ვინმე ამბობს რომ ნაციონალური მოძრაობა გაქრება არა ძალიან ბევრჯერ მომისმენია რომ აი ჩვენ გაძლევთ პირობას რომ ყველა გამოსვლაზე ყველა მომისმენია ასეთი აზრით რომ ოპოზიციაში გადავიყვანოთ კარგი იქნება Ara, opoziția și gadaulen. Mie am inspirat gazbe, tu ești zalen cardio pe surd. Argali cardeba, ești. S-a cacul opoziția și. Puki, am șept hoiva și am arceune bistri, dar argali cardeba, ești ti procesi la opoziția mea, ești mai înțaginos de da. Ești mai înțut haron ziri, mi s-a gândit atros, ce oreba muhtes, mi s-a zeda, mi s-a naționalul. Da, sol, da, es. Es arda sol, da, arda. Arda, mai știu ce-o să-ți Guap, ram de nimeni cuti. Argit. Upro, scut, light, light, talhazerum, gadawidet. Da, nu e ca tu, da, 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 დღეს ინგა იყო ერთ-ერთ ეთერში, მონაწილეობა მიიღო გადაცემაში და მთავარი კითხვა იყო, რომ რა არის მთავარი ქალისთვის 40 წლის შემდეგ, კარიერა, ფული თუ პარტნიორი და მოთ ვისაუბროთ ჩალო, შე როგორ ფიქრობ, რა არის თავი? კონკრეტულად ინგასთვის? არა, ზოგადად ქალისთვის. მე მგონი რომ ქალს თუ არ ყავს პარტნიორი, ის ვერ გაიგეთებს კარიერას და ვერ შოვის ფულს. ჩემი აზრით, იმიტომ რომ
Ojachi. Ojachi are iho. Ei, cât de mă. Sămi că am natural iho. Tu care ustau eu respect. Diana, Diana spus partenerul de Ojachi. Erti da igiu. Atcumau da. Ce mi-a zis? Ormotz li șem de calit schorupsi. Se Robert rat da agrova ormotz. Lamte șem de kimas imkis. Ormotz li șem de. Ai năxe nebico. Șed mi-a oblit. Joi mi-a oblit. Soro este tii mi-a oblit caos. Da, arăcioiule brivi, mi-e uglecaus tuiton Dianas, arăcioiule brivi Ara, qualaferi upro martiva daris, vidre es ekhla ikna zarmochenili. Artkmula eseti ram rom kharibebis adgili politikashi ar aris, da tu es vinme ase gaigo es tsdaria. Akitkva shemdegi rom adamiani romelits igebs shemotavazebas gaxtes politikuri partiis shekmisatvis saciro sainitsiativo jgupis tsevri. Rats albatobit nishnavs imas rom momavalshi ai am politicuri partii smartvași unda mi-i gos monatile oba. Es adamiani unda i gos sat am gadat spotile bis misagebat. Rai gulisk meba msaobash. Msaobashi gulisk meba isrom adamian sunda kondes karkouli tsarmat eba tavis karierashi. Opovebuli sada tsarunda musha optes is radgan. Și si ghebs gadec potile bas, rom izrunos, schata bedis moțosrike bas. Aseve, tuenik axenet materialuri gare samparu moțosrike buli udat kondes, radgan sazugadobistuis ashishi ari hos. Tiech, rast nishnavs, karkoe uciliat materialuri samparus moțosrike ba.
იგივე როდესაც ადამიანი იღებს გადაწყვეტილებას სხვათა ბედის გადაწყვეტაზე, რაც პოლიტიკური პარტიის მართვაში მოსვლას ნიშნავს, თავისთავად ცხადია, რომ შენ არ უნდა ქონდეს საზრუნავი ელემენტარული მატერიალური მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად. აბა, თქვენ რამდენად წარმოგიდგენიათ ადამიანს საკუთარი არ ქონდეს მოწესრიგებული და სხვისი კეთილდღეობის მოწესრიგებაზე ზრუნავს? მე ასე გავიგე, ბატონო არჩილო, არსებობს ზერ კიდევ მე-19 საუკუნის დასაწყისში, დასასრულს მე-20-ის დასაწყისში კლასიფიცირება მოხდა ბუნებრივი მოთხოვნილებების და ბუნებრივი მოთხოვნილებები ადამიანისთვის სასურველი მნიშვნელოვანი გამსკალის თავში მოექცა და შემდეგ უკვე სხვა ღირებულებები, მეტაფიზიკური, რელიგიური ღირებულებები უფრო დავდა. თქვენ ამბობთ შემდეგ, რაც არის ჩემთვის სრულიად გასაგები, რომ ადამიანი, რომელიც ზრუნავს ძალიან მნიშვნელოვან საქმეზე, მნიშვნელოვანი ოდენობა ხალხის აბარია, მას აი ეს პირველადი მოთხოვნილებები უნდა ჰქონდეს მოწესრიგებული და მე არ უნდა მქონდეს განცდა, რომ ამა თუ იმ გადაწყვეტილების მიღებისას ეს ადამიანი გადაწყვეტილების მიღები არის რაღაცა ფსიქოემოციური სტრესის პირობებში, რომელიც სულადაც არ არის გამოწვეული იმ საქმით, რომელსაც ემსახურება. სავსებით გეთანხმებით, ეთქვა სიტყვებით უნდა მეთქვა, რომ უფრო გასაგები გამხდარიყო. ხო და ესე ჯობია რა, აი ესე თქვით, მე რეკომენდაციას პირდაპირ ეთქვით. ეს თქვენი გამოსვლა იყო ვინმესთან შეთანხმებული თუ სრული იმპროვიზაცია იყო? ეს იყო ჩემი გამოსვლა და ამ გამოსვლის მიზანი იყო ის, რომ მე მანამდე პოლიტიკაში არ მყოფ ადამიანს ამეხსნა ლაკონური ენით, რატომ ვიდექი იქ სადაც ვიდექი იმჟამად. თქვენ შეგიძლიათ ეს თქვენ ყველად არ თქვით, თქვენ გონიათ, რომ ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელობა, მთავრობა, სხვა პოლიტიკურ პარტიებში არიან ესეთი ადამიანები, რომ ჯერ თავისი არ მოუწესრიგებიათ და ამიტომ ვერ აწესრიგებენ, ვერ მუშაობენ სხვათა საკეთილდღეოდ? უკაცრავად დავამატებ, როგორ უნდა დაადგინოთ პოლიტიკოს გადალახული აქვს თუ არა ადრე ფიზიოლოგიური ეტაპი? არის ასეთი პოლიტიკოსი? მე ამ შემთხვევაში არ ვსაუბრობდი არც ერთ სხვა ინდივიდზე და თუ რომელიმე ინდივიდმა ეს საკუთრივი მიიღო, ეს მისი პრობლემა არის. მე სხვაზე არ მისაუბრია. მე ვსაუბრობდი იმ ღირებულებით კატეგორიებზე, რომლითაც მე ხელმძღვანელობდი. და ამ შემთხვევაში ეს ადრეფიზიოლოგიური ეტაპის გადალახვა, ეს იყო ამაზრის ხატოვანი გამოხატულება მხოლოდ და არა უმეტესი. ბატონო, თქვენ მიგაჩნიათ, მაშინ ძალიან პირდაპირ შეკითხები არჩილ. მიგაჩნიათ თუ არა, ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტს აქვს ამხრივ პრობლემები? კონკრეტული შეკითხვა. ამ შემთხვევაში თუ მე გამოვალ საზოგადოების იმფენიდან, როგორც საზოგადოება ფიქრობს, მე ვამბობ, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილი ასე ფიქრობს და შეიძლება მათ შორის მეც. ბატონო, გასაგებია. მე მინდა წაგიკითხოთ ფრაგმენტი ზაზა ბურჭულაძის ბლოგიდან, დიაგნოზი. შევეცდები ძალიან მოკლე ციტატა და წაგიკითხოთ, მაგრამ საინტერესოა. თქვენ იყავით ეს ინსპირატორი ამ ბლოგის დაწერის და კიდევ ერთი ბლოგი დაიწერა თქვენს თემაზე, მოკლედ ძალიან ბევრი, ძალიან ვთქვათ, ვრცელი გამოხმაურება იყო. სააკაშვილი ნამდვილი მონსტრი გამოდის ქართველი პოლიტიკოსებიდან სექსთან, მხოლოდ და მხოლოდ იგი ასოცირდება. მასთან შედარებით რაოდენ სამწუხაროც უნდა იყოს, დანარჩენები სრულიად ასექსუალურები ჩანან, რომელერთზე ქსმენია იმდენი სექსუალური თავგადასავალი და ეროტული შინაარსის ჭორი რამდენით სააკაშვილზე და ესე გრძელდება. მერე და რას უპირისპირებს ამ მონსტრს ქართული ოცნება? ნუ თუ პოლიტიკურ სიმშვიდეს და სექსუალურ სიმთხლევეს, ნუ თუ ვინმეს მართლა გონია, რომ თხლეობით მხნეობას დაამარცხებს. ზაზა ბურჭულაძე ორიგინალური კაცია და არ არის შეკითხვა და მასების არ არის მასების აზრის გამოხატული, მარგინალია თავისი არსით, იმიტომ რომ მისი შემოქმედება არის მარგინალური. ანუ ძალიან ვიწრო ჯგუფს ადამიანებისას მოსწონს. ამიტომ ამ მისი მოსაზრებიდან შეკითხვის დასმა რთულია. რა თქმა უნდა, მეც ასე მიმაჩნია, რომ მიუხედავად იმისა, მე პირადად ან ნებისმიერ ჩემი მეგობარი პოლიტიკური თანამდებობის არ მქონე პირი, როგორც ხოვრობს, მე მინდა, დიახაც მინდა, მაქვს ეს სურვილი, რომ ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი ოჯახში მოწესრიგებული იყოს, მის ოჯახში მოწესრიგებული იყოს ეს ყველაფერი. ეს სურვილი მაქვს. ფორმულა, რომელიც თქვენ თქვით, თქვენს გუნდში ყოველას ერგება? ანუ ყოველასზე არის ეს გამოჭრილი თქვენი გუნდის ყოველ წევრზე? მე ის როგორც ზნეობრივი კატეგორია ესე დავსახე და ჩემი აზრით იქ ადამიანები არიან გაერთიანებული, რომლებიც აკმაყოფილებენ ამ კრიტერიუმს. წარმატება ვახსენეთ პირად საქმეში, წარმატება ვახსენეთ ფინანსური წარმატებას მათ შორის. მოდით დავიწყოთ ასეთით. საქართველოს ზოგადად არის ესეთი აზრი, რომ წარმატებული ადამიანები ასოცირდებოდნენ რაღაც კონფორმისტთან. ეს ჯერ კიდევ კომუნისტების დროინდან
იყო ეს. თქვენ გინდათ ეს სტერეოტიპი დაამსხვრიოთ, თქვენ გინდათ რომ რაღაც სხვა ტიპის შექმნათ, სხვა ტიპის, სხვა ხარტება, სხვა სახეობა შექმნათ წარმატებული ადამიანისა, თუ როგორ არის ეს საქმე? Მე შემიძლია საკუთარ წარსულზე ვისაუბრო. როდესაც მე უნივერსიტეტი დავამთავრე, დავამთავრე სტუდკალაქში. Ამის შემდეგ ნაბიჯნაბიჯ მე ვარ ბაღდათიდან, ბაღდათის რაიონიდან და მას შემდეგ რაც დავტოვე სტუდკალაქის კედლები, ჩვეულებრივი ნახირავები ბინა იყო შემდგომ ჩემი პირველი საცხოვრებელი და შემდგომ ჩემი პროფესიული საქმიანობის კვალობაზე შევძელი ის რომ ელემენტარული მინიმალური მოთხოვნილებები დამეკმაყოფილებინა, რაც აუცილებელი არის ადამიანისათვის, მისი ოჯახისათვის. მე არ ვიცი რამდენად მრავალშვილიანი ვარ თუ სამი შვილი მყავს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასეთი არეალის კმაყოფა შესაძლებელი გავხადე. და სწორედ ის მაქვს მხედველობაში, რომ სხვათა ბედის მოწესრიგების გზაზე ჯერ ეს უნდა დაიდოს. ამდენად დავარქმევი ამას მეტნაკლებად მოწესრიგებული მატერიალური სამყარო. და აქ არ არის საუბარი რაღაც სხვაზე, ფუფუნებაზე და ან კიდე უფრო მეტზე. და არც იმაზეა საუბარი, რომ პოლიტიკაში ადამიანებმა არ უნდა მიიღოთ მონაწილეობა, თუ ეს სამყარო მოწესრიგებული არ აქვს. ჩვენ უნდა გავარჩიოთ ერთმანეთისგან ადამიანები, რომლებიც აცხადებენ პრეტენზიას მართვაზე, დიახ, მართვის ეს აუცილებელია, მაგრამ პოლიტიკაში ჩემი აზრით სრულწლოვანი ადამიანი, როდესაც ხდება 18 წლის შემდეგ, ის უნდა იყოს, მას უნდა ჰქონდეს რიგით წევრი პარტიაში. ანუ ის თქმა, რომ პოლიტიკა უნდა ღარიბებისგან დაიცალოს, თითქოს ასეთი რამ თქმულიყოს. მე მოგონებდა ასე გაიგეს ფულიანი და სექსუალურად გადამწიფებული პოლიტიკოსების თეორიას ღარიბი, მაგრამ ჯანმრთელი ქრისტიან დემოკრატები არ დახმარდიანო გიორგი აღლეთის გადამწიფებული ქრისტიან დემოკრატებს. რა თქმა, ჯანმრთელი და სექსუალურად გადამწიფებული პოლიტიკოსების თეორიას ღარიბი, მაგრამ ჯანმრთელი ქრისტიან დემოკრატები არ ეთანხმებიან. ანუ ეს იყო მეორე დღესვე და ღარიბები არიან ქრისტიან დემოკრატები? ასე ჩანს. ის ღმერთმა ბევრი მისცეს ქრისტიან დემოკრატებს, მაგრამ მათი ძირითადი წევრები არ ამგონია. პარტიის ლიდერები ღარიბები იყვნენ. ახლა მე მათ ჯიბეს არ უთლი, მაგრამ კარგი ხელფასი აქვს და არ ამგონია რომ ღარიბები იყვნენ, რა? ის, რასაც მე ვფიქრობ და როგორ ვფიქრობ, ხოლო თუ ვინმე ის სხვანაირად გაიგო და მათ შორის ისე როგორც ეს თქვენ წამიკითხეთ, ეს უკვე ალბათ ანუ არასწორი ინტერპრეტაციები მოყვა. ეს უკვე ალბათ მათი აღქმის პრობლემა არის, იმიტომ რომ ეს პიჩმეიკერების პრობლემა არის. სოსო გალუმაშვილი, პიარ სპეციალისტი, წერდა ამ პრეზენტაციის შემდეგ და იგულისხმებოდა თქვენი გამოსვლაც მათ შორის. ანუ თქვენს გუნდში აი ამ პრეზენტაციის დასრულების შემდეგ თუ იყო განხილვა, ვინ თქვა ზედმეტი, ვის რა არ უნდა ეთქვა და ასე შემდეგ. იცით რა არის, ჩვენს გუნდში ესეთი სპეციალური განხილვა არ ყოფილა, მაგრამ აზრთა გაზიარება რასაკვირველია იყო. და ამ აზრთა გაზიარების დროს ყველაზე მთავარი, რასაც ხაზე გაესვა, არის გულწრფელობა. ადამიანი როდესაც ამბობს ნამდვილად, რასაც ფიქრობს და გულახდილად, შეიძლება ამაზე უფრო ნაკლებად კეთილმოსასმენი რამ თქვას, მაგრამ ის გულახდილი ნათქვამი არის და ამდენად ის არ საჭიროებს არანაირად დაგმობას. შესაძლებელია, შესაძლებელია მეც დავუშვა ის, რომ ამ აზრის გამოხატვისთვის, რაც თქვი, არ იყოს საჭირო თქვა ესეთი ხატოვანი ფორმის შერჩევა. შეიძლება, მაგრამ ის რომ სიტყვებით რომ გეტყვი, კი, რა თქმა უნდა, ანუ მარტივად რომ თქვათ, რომ მოციფული ასაკი ნიშნავს თუ შენ მიაღწიე ამნაბის, ხო, რა თქმა უნდა, შეიძლება ასეც ითქვას, მაგრამ ეს იყო ასე თქვა იმგვარი იმპროვიზაცია, როდესაც საუბრის დროს მოდის აზრი და ეს აზრი უნდა გამოიხატოს, იმიტომ რომ ეს ბუნებრივია. ხოლო თუ ამ მასკას უბრალოდ ფასადს შევიქმნით და ვისაუბროთ უფრო დახვეწილი არის, მაშინ ეს არ შეიძლება არც არაფერი დაშავდეს, მაგრამ ეს გულწრფელობა, რასაც ფიქრობთ იმის თქმა, ეს არის თქვენი იარაღი იქნება პოლიტიკაში? არ ვიციია, ეს ხომ მაღალი განცხადება გუშინ, არ ვიცი, პარტიული პოლიტიკოსი, ხო, ხო, ასეთ ფორმატში, მაგრამ მინდა რომ ასე იყოს, იმიტომ რომ ეს მემაჩნია რომ ახალი ნიშა არის თქვენს დამფუძნებელ კრებაზე, უბრალოდ აი ამ შემადგენლობაზე, რომელიც აფუძნებს. თქვენ რა მიმართულება გავალია? თქვენ ვინ ახართ? რა უნდა გააკეთოთ? ეხლა ქმნადობა არის, ანუ ქმნადობის პროცესია. მე ვერ გეტყვი ზუსტად, რო გითხრათ, მოგატყუებთ. ანუ ამ შემთხვევაში ან თქვენი ფუნქციები არ არის ზუსტად განსაზღვრული? ისევე როგორც ყველას ფუნქცია ეხლა ლაგდება და ეხლა იქმნება. ხო, მაგრამ თქვენ იურისტი ბრძანდებით, ალბათ ამ მიმართულებით. ალბათ, იმიტომ რომ მე ვერ ვიქნები ეკონომიკის ექსპერტი, ვთქვათ, ექსპერტი არა ზოგადი გაგებით, არამედ შიდა კონკრეტულადაც ნაწილში, ხო, ვერ ვიქნები ან სხვა სფეროში.
ის რამაც მე აქ მომიყვანა, ერთ-ერთი რამაც მიბიძგა, ის არის პრობლემები იმ დარგში, სადაც იურისპრუდენციაში. იურისპრუდენცია, ხო, მართლმსაჯულების გარშემო არსებული პრობლემები, თორემ მიუხედავად იმისა, რომ იქაც თქვი და ეხლაც ვიმეორებ, პირადი მაგალითი, რაც ბატონ ბიძინას აქვს განხორციელებული საქართველოს წინაშე გაკეთებული, ეს ძალიან შთამბეჭდავია, მზიდველია. Ai ისშიდა პრობლემები რომ არ ყოფილიყო, რომელსაც მე განვიცდი ჩემს პროფესიაში, შეიძლება კვლავ არ მდგარიყავი იქ, მიუხედავად იმისა, რომ თქვენ გაჩნიათ, რომ იმ პოსტზე, სადაც თქვენ იყავით, იქ სადაც თქვენ იყავით, თქვენ თავი ამოწურეთ, ხო? თქვენ ვერ მოიგებდით პროცესებს, ვერ წარმართავდით საქმეებს კონკრეტულ ადამიანებს, ხო? შეიძლება ითქვას, შეიძლება ასე ითქვას, რომ ამოწურე ამოწურე, ყოველ შემთხვევაში სისხლის სამართალში მე ვთვლი, რომ ყველა ადვოკატს ამოწურული აქვს თავის შესაძლებლობა. ეს სამწუხაროდ ეს გეთახმები. ხო, და ისრაელში იყავით თქვენ, ეს ინფორმაცია გავრცელდა, რომ პატრიარქთან ერთად იყავით ისრაელში, იქნებ გითხრათ რამდენიმე სიტყვით. მოდით გავმეჩნიოთ ერთმანეთისგან, მართალია ისრაელში ვიყავი, მართალია ისრაელში ბრძანდებოდა პატრიარქი გუშინდელ დღემდე, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ მე მისი ოფიციალური დელეგაციის წევრი არ ვიყავი. არა. არ ვიყავი. ისრაელში ჩემი ყოფნა გამოწვეული იყო იმით, რომ ჩვენ გვინდოდა, მე ჩვენში ვგულისხმობ, იმ ჩემს ორ ებრაელ ყოფილ პატიმარს, რომლებიც განთავისუფლებული არიან, იქ მათ სამშობლოში შეხვედროდნენ პატრიარქს და მათ სამშობლოში ეთქვათ მადლობა იმისათვის, რაც პატრიარქმა მათთვის გააკეთა. ამიტომ მათ მე მთხოვეს, რომ აი ამ ღონისძიების დროს მათთან ერთად ყოფილიყავი. აი ეს იყო. ანუ პატრიარქი შეხვდა იმ ორ გათავისუფლებულს. დიახ, ეს გუშინ. გათავისუფლებულ ებრაელ ბიზნესმენს, ისრაელელს. დიახ, გუშინ მეფე დავითის საფლავზე მოხდა პატრიარქის სურვილით, იქნა ეს ადგილი შერჩეული, შეხვედრა მათთან. შეხვედრა იყო ღიაცის ქვეშ, შეხვედრა იყო ემოციური, დასაკვირველი ემოციური, საჩუქრების გაცვლით, თბილი, ასე ვთქვათ, გრძნობების გაცვლით. Da, რამოდენიმე წუთის განმავლობაში. Tu ვიცი რა, ანუ ახსენეთ ეს ადამიანები, ფული გადაიხადა საქართველოს უკვე. Რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, შესრულებულია ვალდებულება. Ანუ რამდენ მილიონზე იყო ლაპარაკი? იცით რა არის, ოფიციალურად მე ერთი რამინდა ვთქვა, რომ იმ ხელშეკრულებით, რომელსაც ხელი მოეწერა, ჩვენ მხარეს აქ კონფიდენციალურობის ტაბუ. ანუ ავალებს და ამიტომ ბიზნესმენებმა გადაიხადეს ფული? არა, კაცო. საუბარია იმაზე, თუმცა ის რაც განაცხადა ფულების სანაცვლოდ. აა, ეგ რა თქმა უნდა გადაიხადეს. შალვა. ამას მე ვერ ვუთყვი, მაგრამ ის რაც სახელმწიფო ხელისუფლების წარმომადგენელმა განაცხადეს, რაც მათ გადაიხადეს, ეს არის ის ამაში. ხო, გასაგებია, ანუ ეს შეცვლა. ბატონ არჩილ, მინდა გითხოთ, აი ამ პრეზენტაციის შემდეგ გაკეთდა რამდენიმე სიუჟეტი ნაციონალური მასშტაბით მაუწყებელ ტელევიზიებში, სადაც იყო საუბარი, რომ თქვენ ძირითადად იყავით შევარდნაძის მთავრობის ყოფილი ჩინოვნიკების ადვოკატი, იყო დასახელებული ჩხაიძე, მამალაძე და ასე შემდეგ. ეს იყო ნაჩვენები, როგორც კომპრომატი თქვენი თქვენს წინააღმდეგ. გვითხარით, ვთქვათ, რა ნიშნით გარჩევდნენ ეს ადამიანები და მართლა ესე თვლით, რომ ეს კომპრომატია თქვენს წინააღმდეგ? ასე არ თვლი, ალბათ თქვენ ჩათვლით, რომ დაუშვათ ის ექიმი, რომელმაც თქვენს მიერ ჩამოთვლილ ადამიანებს უმკურნალა, ვთქვათ, თუ დაჭირდათ, რომ ეს იყოს მისთვის კომპრომატი. რა შევანადისტი არის თუ არა ის ეგ? ან ეს იყოს მისი სოფხედელობის წარმომჩენი, ან სხვა. მე მეცაც გეტყვით, მე შეიძლება კვლავ დავაბრუნდი ადვოკატის პოზიციას და კვლავ გავაგრძელო მომავალში ასეთი მაღალი ჩინის კონე ადამიანების დაცვა და განა ეს სააკაშვილის ხელს. არ ვიცი ვინც იქნება, მაგრამ განა ეს კომპრომატი შეიძლება იყოს ჩემთვის, ანუ იმ ადვოკატის კვალიფიკაციის მიხედვით გარჩევდნენ ეს ადამიანები? ალბათ, იმიტომ რომ როგორც წესი კლიენტი არჩევს ადვოკატს და არა პირიქით, ისევე როგორც პაციენტი არჩევს ექიმს. არჩევს ექიმს, ხო. ასე რომ კიდე ერთ რამესაც ვიტყვი. არის ესეთი საოცარი განცდა, ეს განცდა ეუფლება ადვოკატს, რომელიც პატიმარს ხდება საკანში, რომელიც ყველა რეგალიებისაგან დაცლილი არის აბსოლუტურად და იქ რჩება წმინდა ადამიანური ურთიერთობა და ვინც თქვენ ჩამოთვალეთ და კიდე სხვასთანაც, მე მქონია ელემენტარულად ფსიქოლოგიური საუბარი იმ ტრადიციებზე, იმ ფასეულობაზე, იმ კულტურულ ფასეულობაზე, რომელიც არანაირად არ უკავშირდება კორუფციას, არანაირად არ უკავშირდება იმას, რის გამოც შეიძლება გარკვეული აზრი იყოს. ასე რომ ადამიანები ვართ, მე ამ თვალსაზრისით ჩემს თავს მესაფლავესაც ვადარებ ხოლმე. არ აქვს მნიშვნელობა ჩემთვის. არა, ჩემთვის არ აქვს მნიშვნელობა ის ადამიანი იყო თუ არა კორუმპირებული. ჩემთვის იქ ის ადამიანი იყო, ისევე როგორც ექიმისთვის, ისევე როგორც მესაფლავისთვის, რომელიც მარტო რჩება
vins arunda iqos zlieri ama qveqnisa bolos imesaplavis misaxedi ari es iqo chami khedva da akhlats esi aris batnots minda kitkhot tken akhan khart ugve politikuri partis jera shemdgar magra mali chamoqalda partis tsevi da aseti stajiani juristi pirveli ra ari gasaketebeli martsajulebis gamosastorebdat gasagebia rom tele satelefono samartale arunda arsuebobdes da tken partiosan situatsi izlevit izlevit garantias rom artset tkeni Cam ar trebui să întoarcem și ați trebuit cu partii, lideri, tu, politicul, tu, andoi, spiri, adău de ca să te bele. Anu, es politicul nebazia, da, mă gândesc bine. Iubitor. O să spun martluza. Anu, ai es unda iros, unda şeit valos politicul în neba. Cum am căpșit vergam zomă politicul nebaz. Cum gespit? Canoni cu unda şeit valos rame. Iți trăre, mă arturuiesc canoni problema. Trevantele canom de blubași, imaz trevantele canom de blubă, imaz eu prom catsria, vidre adrei, omculismob, mosa martles tan comunicatii este sebi are zalian cam catsre bolii. Magram. Mosa martles da mă gândesc de blubaș, metar tu zonul copilă. Să canom de blubătul să. Anu, esară are canoni problema. Am șemt xovași. Anu, aris isrom neba, și se va mișc neba, unda ikneș camuvlerni ta axrule bolai. Vigatsam, ragatsa arunda gaaketos. Tauda pirolat, es misi șemak aibeli, misi pasuhis mkeblobada, misi neba unda iqos. Meri amas ukve kulturats daekhmareba. Rodesats es ragatsa ktsevis tsesi damkvidrdeba, is vins ukve me am shemtkhovashi mosamartles skulesmo, ai am ktsevis tsesi tavis adglis ipovnis ukve agarts is ar daushebs, rom es moxtes. Itsit ekhla me davishti da zalyan didi stereotipi maks ukve gamumshveuli antslebis manzle. Simartle gitqat ekhla pikrobt chemts, ver tsaromidgenia sakartvelos iseti mosamartle, romelsats Romelit gaușeps politicuri nișnit tapatim rebul an politica asta n-axlos mcop adamians tavisi nebit. Tavisi nebit, megulismul tu zebulebebi arhem. Mă vedeți arom genies, da, sau da, luați. Vedeți arom genies, da, statistica hugox, orieta sa atacă. Nu mă vau șitski, vedeți arom genies. Anul este minunat, usco hili dahna, ce întuis. Roai, arda tels civilizebul sam caroșeese. Avut Israelis magalite, vicitrom, mușec, atsavi. Casulit lis ecuste cambers to șuite cambers, avida tavis pehicihe și da, ihti sașcel stres de obit. Cați romeli țiho prezidenti, mukmedi prezidenti Israelis, romelsats, ge romelis ge ridzule buligahta, sexualuri scandalis gamo taeto e bine taiam de oba, șemdgo misi inițiativit, mplaiț o gamozie, bada sabolot, isa samartlom, tno damna șavet. Ez muhta, Israelși, da, ez ganhurțil, da, practiculat mukmedi prezidentis mimart. Ai esare nimuși emisa, rom, ra șeidzleba iqos sapirtsone tsalauplebisa. Da, albat adre tu guian ez șeileba chventanats gaqetes. Xol shemtkhovashi otsneba amaze șeileba. Zalian didi madloba, zalian didi madloba. Chven gvestumret, ganmartet ragats ragatsebi, chveni mosakhleobistvis. Gisurebt zarmatebebs da chvens tavsats utrobt zarmatebebs. Zalian saintereseobni chveni gaatsemebi. Chven ertmanets shevtobit. Khval Хучабат 18-ზე 02-ზე გააცემაში სუბიექტური აზრი. დახვალთ. ალბათ.